65 მილიონი დამატებითი დოლარი ეს არის ჩადებული ფული დასაქმებაში ქართველების ესე იგი იმ ხალხის ვინც აქ არის მობმული ამ აეროპორტზე ბევრად მეტი შემოსავლები გადანაწილება თითოეულ ქართულ ოჯახზე ახლა მთავარი რასაც ჩვენ უნდა მივახციოთ არის ის და ვიღაცებს შეიძლება თქვას ასაფრენი ზოლი დიდი ამბავი ახლა ასაფრენი ზოლი არის ბევრად უფრო რთული გასაკეთებელი ვიდრე ტერმინალი ამიტომ ასაფრენი ზოლი რომელიც ჩვენ გვაქვს ძალიან მოძველებული ჩვენი სიტუაცია ძალიანად იცვლება ეს არის ქვეყნის პირველი შთაბეჭდილება ვარდების რევოლუციამ ერთ-ერთი რაც ქნა დაიწყო ავიაბაზრის გახსნა ჩვენც და თქვენს გესმით რომ ბილეთების ფასები თბილისიდან არის დაუშვებლად მაღალი სოფლიოს სხვადასხვა მიმართულებით არ შეიძლება რომ კიევში ბილეთი ღირდეს 600 დოლარი არ შეიძლება არ შეიძლება რომ ევროპაში ღირდეს ის რაც ღირს ჩვენ გვჭირდება საქართველოში ბევრად მეტი ტურისტი Roța ce mega ochte prezident, și acolo ești amândoi asociata și turista vizitori, ce alți amândoi 8 milioane ora siata si. Mama alți as guecoleba meti turisti. Vidre, ce un caz mosakleo. Es niște ușor cartul oja chem și ometi și mosakleo. Es niște ușor berot meti adam indesa cuteu. Da es uț coelebe ce amândoi pulsat xarjavan. Xod ce un mir gaxtin cafev, ce un mir gaxtin sastobroevshi. Axla rasa ce un la miuaxtiot, ce am gobi liberalizația, unda dauțiot tarifebi, unda gauzot zautera odinoma. საქართველოს მოქალაქეებმა უნდა იფრონ ბევრად მეტი. Რატო? იმიტომ რომ უნდა გაგმიღოს ხელმისაწვდომი ბილეთები. Რამდენიმე წელს ყველა ავიაციო მგზავრი ლამის ერთმანეთს სახელი და გვარით იცნობდა. Თუ თვითმფრინავი ხდებოდა, ერთი დაგივე ხალხი დადიოდა, ხო? ეს შეიცვალა, მაგრამ საკმარისად არ შეიცვალა. რა თქმა უნდა, თბილისის ბათუმის აეროპორტი მნიშვნელოვანია, მაგრამ ფოთში იქნება გაზაფხულზე ახალი აეროპორტი. ასევე მუშაობთ იმაზე, რომ იყოს აეროპორტი მერიაში, გურიაში. ჩვენ ასევე გავხსენით იცით მესტის აეროპორტი, ჩვენ გავხსენით Ingiriz Zugdiris aeroporti, ჩვენ ახლა ვახდგენთ ფოთის აეროპორტს, ფრენები რეგულარულად შიგით განხორციელდება ნატახტარის აეროპორტიდან. ეს არის შიდა ავიაციის გულისხმობ, თუ შეჩი ვაკეთებთ აეროპორტს, ამბროლაურში აუცილებლად უნდა გავაკეთოთ აეროპორტი. ახალქალაქში მუშაობთ აეროპორტზე. ეს შიდა რეისები, საერთაშორისო აეროპორტები, რა თქმა უნდა, თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, ფოთი და მერია, მაგრამ ჩვენისთან პატარა ქვეყანას იშვიათად აქ ამ საერთაშორისო აეროპორტი პრაქტიკულად არ აქვს. Არცეც მაგრამ ჩვენ გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველაფრის გზისა გასაყარზე და ეს უნდა გადანაწილდეს ჩვენ ხალხთან. Ამიტომ მინდა გითხრათ შემდეგი რამ. ქუთაისის აეროპორტი რჩება სახელმწიფო ფლობელობაში. და რჩება სწორედ იმის გამო, ჩემი მეგობრებო, რომ თქვენ გაგიწიოთ კონკურენცია. პირდაპირ უნდა გითხრათ. უნდა დაგაგდებიოთ ფასები. და სპეციალურად გიკეთებთ. კი, ძალიან მე მახსოვს ჩვენი შეხვედრა 2005-ში ბობოყვათში, როცა შევთანხმდით, რომ გახსნით და თქვენი სიტყვა შეასრულეთ. Მაგრამ მე მინდა გითხრათ თუ თქვენ არ დაგტოვეთ მარტო ბაზარზე. მონოპოლისტები ვერ გახდებით. ჩვენო მეგობრებო, ძმებო და ვერ გახდებით თუ დაწევთ ფასებს, მაგრები ხართ, დიდები ხართ, მაგრამ ხალხს უნდა გქონდეს ხელმისაწვდომი ბილეთები. ესეა, ჩვენ კერძო სექტორს ხელს უწყობთ, ინვესტიციებს ხელს უწყობთ. მე მინდა რომ სტუდენტებმა იფრინონ, ეხლა ჩვენ უვიზო მიმოსვლა გავარტიებული გქონდა სტუდენტებისთვის, ბიზნესისთვის, უნდა ვივაჭოთ, უნდა ვიაროთ ყველა მიმართულებით. და ჩვენ გვინდა ახალი ავიაკომპანიები, ახალ ავიაკომპანიებს უნდა შევქმნათ ახალი პირობები. მიხარია რომ პეგასუსი შემოიყვანეთ, მიხარია რომ კატარი შემოვიდა, ბათუმში ხა კუვეიტმა დაიწყო ფრენა. ძალიან მადლობელია ასევე ბათუმის აეროპორტი როგორც გააკეთეთ თქვენ და საერთოდ ჩვენ გვინდა თქვენთან ძალიან კარგი თანამშრომლობის გაგრძელება. თქვენ ხართ მართლა მაგარი კომპანია, ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ თქვენგან და გვინდა რომ ერთად გავაკეთოთ, შევქმნათ უფრო ლიბერალური გარემო იმისაც, რომ ხალხმა მეტი იხეიროს.